აგრძელეთ დამთამაშებას იგივე პროექტზე, თუ არ გინახავთ წინა ვიდეო შეგიძლიათ გადახვიდეთ ლინკზე და ნახოთ. და მოდით ახლა გავაკეთოთ ესეთი რაღაცა, რომ როდესაც დავაჭერთ აი ამ მწვანე ბურთს, მაგ დროს შეიცვალოს ფერი ამ მწვანე ბურთის. ამისათვის green circle 1 უკვე შემოტანილი გვაქვს და დავუმატოთ ამას addEventListener-ი. ამ addEventListener-ში შეგვიძლია გადავცეთ ორი პარამეტრი, ეს არის როგორი ტიპის ივენთი არის და იქნება კლიკი და მეორე არის ფუნქცია. და ეს ფუნქცია არის, როდესაც კლიკი მოხდება, მაშინ გაიშვება. და აქ დავწეროთ console.log და ამ console.log-ში რო დავტესტოთ, უბრალოდ hello დავწეროთ, inspect ნახოთ და console-ში, როდესაც აი ამ მწვანე ბურთს დავაჭერთ, მაგ დროს hello დაეწერა. რამდენჯერაც დავაჭერთ, იმდენჯერ აი აქ ემატება ციფრები. მოდი ახლა რო შევცვალოთ ფერი ამისათვის, ამ ფუნქციაში შემოდის პარამეტრი, ეს არის ივენთი და რომ ნახოთ ივენთი რა არის, დავაკონსოლოთ ესაც და ეს არის ობიექტი, სადაც მოცემული არის ძირითადი ინფორმაცია ამ ივენთის, მაგალითად მაუსით რომ მოხდა და კლიკი რო იყო და x-ი და y-ით სად იყო და რაზე მოხდა, თარგეტი, ყველაზე მნიშვნელოვანი არის და ძირითადად ამაზე გვიწევს მნიშვნელობა, მოდი რომ ნახოთ წერტილი თარგეტ დავაჭიროთ და ეს თარგეტი არის ეს ჩვენი div. და ამ ჩვენს თარგეტს მაგალითად შეგვიძლია დავწეროთ event წერტილი target წერტილი style წერტილი background color და jet აი ესე ფერი რომ შევცვალოთ და მწვანე ბურთზე დაჭერით ფერი იცვლება და შეიძლება გაგიჩნდეთ ახლა კითხვა რატო არ გავაკეთეთ მაგალითად აი ასე უბრალოდ green circle 1 დავწერო და style-ი რო ჩავესვა აქ ეს დავაკომენტაროთ და ეს რო თავიდან გავუშვათ, იგივენაირად მოქმედებს. და რა საჭირო იყო საერთოდ ეს event წერტილი target-ი. ეს საჭიროა, იმიტომ რომ ეს არის ზოგადი მიმართვა კონკრეტულ event-ზე, რომელზედაც target-ზე, რომელზედაც ჩვენ მოქმედებთ და ეს არის კონკრეტული მიმართვა რაღაც div-ის. და რო გავასხავოთ რა არის ეს, მოდი ვნახოთ ესეთი რაღაც. const და შევქმნათ ფუნქცია change background color და აქ გადავიტანოთ ეს, რო უკეთესად დავინახოთ და ამ ფუნქციის მაგალითად აი აქ ჩავსვათ ეს ფუნქცია. და აქ როდესაც addEventListener-ში ფუნქციას ვამატებთ, ამ დროს ფრჩხილებით არ დაწეროთ, იმიტომ რომ ფრჩხილები გამოძახება არის და როდესაც ფაილი შეიტვირთება, მაგ დროს, ანუ იქვე შეიტვირთება ეს ფუნქცია. ესე იგი, რომ დავარეფრეშებ, იქვე შეიცვალა ფერი. ამიტომაც ჩვენ გვინდა როდესაც კლიკი მოხდება, მაგ დროს შეერთოს, ამიტომაც ფრჩხილები არ ჭირდება აქ და აი ასე ჯობია და კლიკის დროს შეეტვირთება. მაგრამ ახლა რა დავუბრუნდეთ ამას. green circle 1 რო გვიწერია, აქ ეს არის კონკრეტული მიმართვა და რატო? მოდი ეს დავაკომენტო. და green circle 2-ზე დავამატოთ იგივე addEventListener-ი. ანუ მე მინდა მაგალითად რომ ერთი ფუნქციით იცვლებოდეს ორივეზე ფერი. და რეალურად ახლა მეორეს რო ვაჭერ, ამაზე იცვლება მაინც და პირველზე რო ვაჭერ, მაინც ამაზე იცვლება. და რო გქონოდა ახლა ჩვენ event წერტილი target წერტილი style და event-ი აქ ჩვეულებრივად შემოდის. ეს გააკეთებს ესეთ რაღაცას, რომელზედაც დავაჭერთ, ანუ რომლის target-ზეც event-ზე ვაჭერთ, event წერტილის target-ზე, იმის ფერი შეიცვლება. მაგალითად, პირველი შეიცვლება, მეორეს დავაჭერ, მეორეს შეიცვლება. და ამიტომაც event წერტილი target style background color-ი, ანუ ასე event წერტილი target-ს მაგიტო ვიყენებთ და არა კონკრეტულად აი ამ div-ის რაც თვალშიც გვაქვს შენახული, იმითი არ მიმართავთ. და მოდით კიდე ერთ რაღაცას გაჩვენოთ, რაც არის სტილის დამატება ასეთ შეგიძლიათ და კიდე შეგიძლიათ მაგალითად აი CSS-ში შექმნათ უბრალოდ რაღაცა კლასი, რომელსაც არცად არ გამოიყენებთ, აი არცად არ არის გამოყენებული. უბრალოდ აი და რომ event წერტილი target წერტილი classList-ი რო ნახოთ, ეს არის კონკრეტულად რაზეც დავაჭერთ იმის classList. ან თუ გინდათ ნებისმიერ დოკუმენტზე query selector-ს დაუწეროთ ეს classList-ი და გაიგებთ აი კონკრეტულ ელემენტს რა კლასი აქვს. და აქ green circle 1, green circle-ი აი რომ ნახოთ. ესენი არის და აქაც რომ ნახოთ ზუსტად იგივე კლასის სახელები არის. და დამატება კლასის აქ ხდება ასეთი რაღაც add დავწერთ და უბრალოდ აქცენტ, ანუ იგივე კლასის სახელი რაც აქ გვიწერია, შეიძლება რომელს სხვა იყოს. მაგრამ ამ შემთხვევაში აქცენტი არის. და ხო, დაჭერით ჩვეულებრივად იგივენაირად მოქმედებს ეგ აქცენტი. აქაც დაემატა green circle 1, green circle და აქცენტი დაემატა ეს ფერი. და თუ გინდათ მაგალითად რომ წაშალოთ, მოდი ესენი დავაკომენტაროთ.
და ეს აქცენტი სიტყვაზე დასაწყისიდანვე აქვს ჩვენ წვენეს ბურთს და event.target.classList და როცა დავაჭერთ მაგ დროს ეს აქცენტი რო წაიშალოს და თავიდანვე აქვს მაგრამ როცა დავაჭერთ აქცენტი წაიშლება და ასე შეგიძლიათ კლასების დამატება კიდე არსებობს მაგალითად toggle არის თუ აქვს წაშლის თუ არ აქვს დაჭერისას დაემატება ანუ toggle როგორც ნატურას როცა ანთებთ ჩაქრო ზევით აწევთ აინთება ქვევით ჩამოწევთ ანუ ეგეთი რაღაც არის ეგეთი პრინციპით მუშაობს და თამაშობს toggle და მარტივად შეგიძლიათ ასე კლასები რო დაამატოთ და შეცვალოთ სტილი ამ background-ის. მოდით ახლა ვნახოთ როგორ მუშაობს ტექსტი, ამისათვის შექმნილი მაქვს input.html. აი აქ რო გადავიდეთ ამაზე. ესენი გავთიშოთ. და მარტივი რაღაც არის, უბრალოდ h1 მაქვს და input-ი მაქვს და ვნახოთ როგორ შეიძლება მაგალითად აი ეს ტესტი როგორ უნდა შევცვალოთ. ამისათვის h1 რო გვიწერია, აქ ამას დავწეროთ h1.text inner text დავწეროთ, inner text-ი უდრიდეს მაგალითად hellos და შეიცვალა hello-თან მარტივად იზრდება. კაც კიდე შეიძლება შევხვდეთ ესეთ რაღაცა text content-ი US აკეთებს hello და კიდე inner HTML. ეს hello ორი იყოს და ეს იყოს hello 3. იგივე საკეთებს ორი ანუ ეს რო გავთიშო ახლა ორი არის ეს რო გავთიშო hello არის ანუ იგივე საკეთებს ყველა ანუ ვიზუალურად მაგრამ რო ნახოთ ახლა ამათი სხვაობა რა არის. აქ დავამატოთ div ეს div-ში ან div-ის შიგნით ჩავსვათ ეს h1 დავამატოთ h2 იყოს მაგალითად test 2 და ორივე ჩანს ჩვეულებრივად უბრალოდ აქ დავამატოთ სტილი display ნანი დავწეროთ ანუ გავაქროთ ეს ტესტორი და აღარ ჩანდეს დავიჭიროთ ეს div აქ div entries document წერტილი query selector და div დავიჭიროთ უბრალოდ ან დიდად კლასის სახელებით აღარ ვიჭერ რომ ბევრი აღარ დავწერო და ამ divs მაგალითად დავწეროთ ესეთი რაღაც console-ი დავწეროთ div წერტილი inner HTML და რო დავწერთ ამ inner HTML-ს inner HTML div ამ divs inner HTML-ი აბრუნებს კონკრეტულად აი მის შიგნით რაც არის იმას ანუ როგორც გვიწერია თავისი გამოტოვებით და ასე შემდეგ ყველაფერს იგივეს გვიბრუნებს on HTML-ის თეგებით და ასევე აკეთებს text content-ი ოღონდ HTML თეგების გარეშე და inner text-ი აბრუნებს hello sams მაგალითად როგორც წერია ისე და მაგალითად ეს რო ჩვეულებრივი მაგალითად ბლოკად რო გადავაქციოთ ანუ ბლოკი თუ არის ქვევით დააბრუნებს inline თუ არის მაგალითად არა ხო inline-ზე ჩვეულებრივად არის ერთ წამ აქ რო დავამატო display inline რეალურად ხო ანუ როგორც საიტზე ჩანს ზუსტად იგივეს დაგიბრუნებს კონსოლში ამიტომაც ამათი სხვაობა რეალურად აი ეს არის რომ inner HTML ზუსტად HTML-ს გიბრუნებს რაც შიგნით უწერიათ text content-ი გაბრუნებს იგივეს ოღონდ თეგების გარეშე inner text-ი გაბრუნებს ზუსტად საიტზე როგორც წერია იმ დაგვარად ოღონდ კონსოლში ამიტომაც ამასაც დიდი მნიშვნელობა აქვს და მოდი ახლა ვნახოთ სიტყვაზე მოდი ეს h1 დავაბრუნოთ უბრალოდ მეტი არ მჭირდება და event-listener-ი რო გავაკეთოთ მაგალითად აი ეს ხო hard coded არის ანუ დასაწყისიდანვე გაუწერეთ hello რო ეწოროს აქ მაგრამ მოდი გავაკეთოთ ისე რომ როდესაც input-ი მოხდება მაგ დროს რასაც input-ში ჩავწერთ რაღაცას აი მაგ დროს რომ შეიცვალოს მარტივი არის უბრალოდ input element-ზე გავაკეთოთ addEventListener-ი ამ შემთხვევაში კლიკი აღარ იქნება იქნება keyup-ი და ეს არის როდესაც ხილაკს აუშვებთ მაგ დროს ამოქმედეს ეს და keyup-ზე h1 ანუ ზუსტად ეგი ოღონდ hello-ს მაგივრად იქნება event-ი ხო არის ეს და event წერტილი value და მნიშვნელოვანი რაღაცა input-ი რადგანაც input ელემენტი არის ანუ
self-closing tag-ი არის. ამას აქვს value და არა აქვს inner text-ი, იმიტომ რომ inner text-ი არის აი შიგნით რაც არის, ან text content-ი, ან შიგნით აი დამხურავს, გამხსნელსა და დამხურავს შორის რაც არის. ამიტომაც inputs აქვს value, ამიტომაც inputs-ზე ვიყენებთ event.value, event.target და value, ხო? და ახლა რასაც დავწერთ, მაგალითად hello world იგივე ეწერება ამ ჩვენს h1-ის მაგალითად. და ასე მარტივად შეგვიძლია ტექსტები შევცვალოთ, რაც ძალიან მარტივი არის და ხილაკების დაჭერით სიტუაციას სხვა რაღაცების შეცვლაც მარტივად წაღან ნახეთ როგორ ხერხდება. კარგი, მოდი ახლა ვნახოთ როგორ შეიძლება ელემენტების დამატება თვითონვე საიტზე, მაგალითად საერთოდ ელემენტები რო არ გვქონდეს. ან სიტუაციაზე რამეს კიდე დამატებით ვამატებთ, მოდი წავშალოთ ყველაფერი და ცარიელზე როგორ დავამატებდით ელემენტებს. მარტივი არის, უბრალოდ შევქმნით აქ div-ი, სადაც შევინახავთ და documents რო დავუწევთ, query selector-ს აღარ ვწევთ, უბრალოდ createElement ვაკეთებთ და გუთითებთ როგორი ელემენტი გვინდა, div-ი გვინდა, h1 გვინდა, ანუ აქ რო ვნახოთ, ყველა ჩამონაცვალი არის, რაც HTML tag-ები h1, ანუ ყველა არის header-ი, head-ი და ნებისმიერი. და შევქმნათ ეს div-ი და ამ div-ს მერე რო დავამატოთ document.body-ზე დავამატოთ ეს div-ი და append უნდა დავუწეროთ და ამ append-ში მაგალითად რო ჩავსვათ ეს ჩვენი div-ი, აქ body რო ვნახოთ ეს ჩვენი div-ი უკვე ჩანს. მაგრამ ტექსტი ან არაფერი არ აქვს, კონტენტი არ აქვს, ამიტომაც inner text-ი რო დავუწეროთ hello აი გამოჩნდა ეს ჩვენი div-ი. კიდევ ერთი მარტივი ვარიანტი რო ყველაფრის დამატება უფრო მარტივად ხორციელდება მაგალითად ესეთი რაღაცით. და რო გირჩევთ ამის გამოყენებას უფრო მარტივი არის. მაგალითად document.body და insertAdjacentHTML. და აქ მეთოდი არის უდრის არ უნდა და აქ უნდა დავწეროთ after begin. ამასაც გაჩვენებთ რას ნიშნავს. უბრალოდ ჯერ დავწეროთ როგორ შეიძლება აქ დავწეროთ. აი after begin, ანუ ორი პარამეტრი გადადის, პირველი after begin-ი არის და მეორე არის, ანუ after begin before begin, მაგრამ after begin ჯობია ძირითად შემთხვევაში და მეორე არის ჩვეულებრივი HTML-ის კოდი. რო დავწეროთ მაგალითად, წაღან როგორც ხონდა h1 hello. მაგალითად input-ი წაღან რო იყო. ტექსტი მაგალითად კიდე რამე h2 დავამატოთ და სიტუაციაზე რაღაც ესეთი და რეალურად HTML-ში აქ არაფერი არ გვიწერია, მაგრამ აი ასე მარტივად ზუსტად HTML-ის კოდი გადავეცეთ ჩვენს body-ს და body რო ვნახოთ, აი აგერ დაემატა. და ეს after begin-ი რო ვნახოთ რას ნიშნავს? აქ ჩამოვიდეთ და ხო, აგერ არის before begin ნიშნავს, ანუ ამ tag-ის ზევით ემატება, after begin-ი tag-ის შიგნით დასაწყისში, before end-ი ანუ კონტექსტი რაც არის და ან tag-ის დასასრულამდე და after end-ი tag-ის დასრულების შემდეგ. და ძირითადად ეს არის. გირჩევთ ესეთი რაღაცა გააკეთოთ, რომ MDN-ზე ამაც ძირითადად რაც ავხსენი ახლა დღეს, ამაზე წაიკეთოთ event-listener-ებზეც მაგალითად ეს წაღან რო გავაკეთეთ key press-ი მაგალითად key press-ი არის, keyup-ი იყო, მაგრამ ერთ-ერთი ამას აღარ იყენებენ ახლა, მაგრამ keyup-იც არის აქ. აი აგერა. keyup-ი უკეთესი ვარიანტი არის, key press-ის მაგალითად key press აღარ იყენებენ. ეს key press-ზე რო წაიკითხოთ რას აკეთებს, ანუ სხვადასხვა event-listener-ები ასეც კლიკი, ანუ mouse down-ი მაგალითად და mouse move და ბევრი event-listener-ი არის, scroll-იც აქ არის, თუ გინდათ რომ ნახოთ scroll-ზე რაღაცა რო გააკეთოთ, event-listener-ი რო გააკეთოთ. და ნუ რავი, ბევრი რაღაცის გაკეთება შეიძლება და ამიტომაც გადაავლეთ თვალე ყველას ასე რომ ვთქვათ ერთ ვიდეოში და ორ ვიდეოში გადავლება ამაზე საუბარი ცოტა რთული არის. ამიტომაც მომავალში კიდე შევეცდები ასეთი ვიდეოები დომის მანიპულაციებზე გადავიღო. ნუ სულ ეს არის ძირითადად რაზეც მინდოდა საუბარი. მადლობა ყურადღებისათვის. გთხოვთ გამოიწეროთ არხი და დალაიქოთ ვიდეო.